მოგესალმებით. ეთერში რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიას. ქოჩა ლეჟავა არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. 14 ივლისს დიღმის ტყე პარკში იგეგმება აქცია, ძალიან საინტერესო აქცია და შეიძლება ასე ითქვას აქციის ორგანიზატორებს ნამდვილად მისცეს საბაბი შეშფოთებისათვის და დღეს ამ აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი გიორგი ფსქიალაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, ახალგაზრდა მწვანეების ერთ-ერთი აქტივისტი. თუმცა როგორც გიორგი მითხრა, მხოლოდ ახალგაზრდა მწვანეები არ არიან იმ აქციის ორგანიზატორები, რომლის შესახებაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. შემოგვიერთდი, გადავარჩინოთ დიღმის ტყე პარკი, დავიცვათ რაც ჩვენია დიღმის ტყე პარკი, ეს უნიკალური სარეკრეაციო ზონა მართლაც არის ჩვენი, ეს არის საჯარო სივრცე, რომელსაც მართლაც როგორც აღმოჩნდა საშიშროება ემუქრება. როგორც აღმოჩნდა ქალაქის მერიამ, ხო, ქალაქის მერიამ გასცა უფლება 2019 წლის 15 მარტს აკრებულო მიიღო ახალი გენერალური გეგმა, რომლის მიხედვით დიღმის ტყე პარკში დიღმის ტყე პარკს მიენიჭა საზოგადოებრივ საქმიანი ზონის სტატუსი და თბილისის მერიამ უკვე ერთ-ერთ ნაკვეთზე, როგორც გაირკვა დღეს არსებული კია მოტორსის შენობის ნაცვლად, მრავალფუნქციური კომპლექსის ორანჟერიას შენებლობის ნებართვა კომპანია ანაგზე გასცა. რა არის ეს ორანჟერია, რა რის აშენებას აპირებენ დიღმის ტყე პარკში? გიორგი, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან. მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ მართლა ძალიან საშიში პრეცედენტის წინაშე ვდგავართ, რომ უკან მართლა რაღაც უკანასკნელი ტყე თბილისის ფარგლებში, რომელიც რაღაც მაინც შემორჩა, იმიტომ რომ პრინციპში შევამდო დავიცვათ დიღმის ტყის ის პარკი, რაც შემოგვრჩა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკვე განადგურდა თავიდან 200 ნელ-ნელა და ეხა არის დაახლოებით 20 კვადრატული, უბრალოდ ეხა არის 20 ჰექტარზე გადაჭიმული და 90-იან წლებში იყო 75, ანუ ეს ძალიან მალე დროში ძალიან შემცირდა ტყის ტერიტორია. მოკლედ, რას აპირებენ რა აშენონ, ეს არის ეს არის საცხოვრებელი სახლი, როგორც ხდება. არა, ეს არ არის საცხოვრებელი სახლი, ამ ზონაში არ შეიძლება საცხოვრებელი სახლის მშენებლობა. აპირებენ რა აშენონ უკაცრავად რესტორანი. მოდი დავარქვათ ყოველთვის თავის სახელი, სასაც გეუბნებიან რა არის ორანჟერია, სინამდვილეში არის რესტორანი, საკონცერტო დარბაზის მსგავსი, უბრალოდ პრო აი რესტორნებში რო საკონცერტო დარბაზებია ისეთ და რო ჯამენათან რო რაღაც ცუდ კონცერტს უყურებენ. ანუ ეს პროექტი ნანახი გაქვთ. დიახ, პროექტი მაქვს ნანახი, ჩვენ ვიყავით პრეზენტაციაზე, დავესწარით სპეციალურად. და სავაჭრო ცენტრიც რო. დიახ, სავაჭრო ცენტრიც იქნება მათ შორის. ყველაფერი ორანჟერიის გარდა. და ეს არის უბრალოდ სახელი იმისთვის, რომ რაღაც მწვანედ მონათლონ სრული საშინელება დიღმის ტყე პარკის ტერიტორიაზე. 6416 მეტრის არ არის ცოტა. არა, ძალიან დიდია, შენობა არის შემზარავად დიდი, შეიძლება ითქვას ფოტოებზე ასე ჩანს. ამჟამად ამ ტერიტორიაზე დგას კიას სერვის ცენტრი ავტომობილების და მის ნაცვლად ის უნდა დაანგრიონ. დიახ, რომელსაც ანგრევენ და მის ნაცვლად აპირებენ რომ აშენონ აი ეს რესტორანი. ვიცით როდის შეიძინა ინვესტორმა ეს ტერიტორია, ანუ ეს არის მისი კერძო ტერიტორია, კომპანია ანაგი ქვია კომპანიას, ხო? ის უკვე მისი ტერიტორიაა და ახლა მით უფრო გაძნელდება, ასე ვთქვათ, კერძო ინვესტორთან ურთიერთობა. ეს არის ჩვენი ტრაგედია, რომ ტყე პარკი არის კერძო. ყავს 35 ფიზიკური და იურიდიული მფლობელი, ეს დაქუცმაცებულია, დიახ. 35. ანუ თვიანად განაწილებულია. ჩვენ კი ვამბობთ, რომ დიღმის ტყე პარკი ჩვენია, აღმოჩნდა რომ არ არის. არ არის სამწუხარო ჩვენი, ესეც ქალაქში, ესეც სახელმწიფოში ცხოვრობ, სადაც შეიძლება რომ ტბა იყოს კერძო და კონკრეტული მფლობელი ყავდეს და ტყე პარკი. მაგრამ ეს არის ერთადერთი ზონა, რომელზეც მერიამ გასცა ნებართვა მშენებლობის, იმიტომ რომ დანარჩენი ტყე პარკი არის ლანდშაფტურ რეკრეაციულ ზონაში, სადაც არ შეიძლება მშენებლობა. მაგრამ კერძო საკუთრებაში. კერძო საკუთრებაში არის, თუმცა მფლობელებმა მიმართეს მერიას აი ამ ზონაშიც რა აეშენებინათ, მაგრამ მერიამ საბედნიეროდ გასცა უარი ამის შესახებ. რა საინტერესოა და რაში ჭირდებოდათ მათ ამ ტერიტორიის ყიდვა? თუ ისოდნენ რომ ვერაფერს ვერ აეშენებინათ. ეს ახლა მოხდა, ახალი გენგეგმით არის ეს ტერიტორია მონიშნული
ლანდშაფტო საეკლესიო სადაც არ შეიძლება მშენებლობა. ასევე წესით უნდა იყოს აი ეს კია მოტორსის ტერიტორია, სადაც ეგრეთ წოდებული ორანჟერიის მშენებლობას აპირებენ სარეკრაციო სივრცე. თვითონ ეს მთლიანი ეს ტერიტორია არის გამწვანების სპეციალურ ზონაში მოქცეული. მაგრამ აი ეს პატარა ზოლი 2009 წელს თუ სწორად მახსოვს, იქნა ჩამოჭრილი აი ლანდშაფტო სარეკრაციო ზონიდან და იქ დაიშვა ნებართვა მშენებლობის. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ქვეყანაში ეს არ არის გასაკვირი, რომ არის პოლიტიკური ინტერესი, იმიტომ რომ ანაგი არის ის კომპანია, რომელსაც გადააქვს ბიზნესმენშვილის ხეები, ანაგი არის კომპანია, რომელიც მონაწილეობს პანორამას მშენებლობაში და ანაგი არის კომპანია, რომელიც წინა ხელისუფლების დროსაც ესე დაახლოებული იყო ხელისუფლებასთან და რაბათის მშენებლობა მათ სახელს უკავშირდება. ანუ ეს არის ესეთი რესტორნების ქსელი აქვთ თუ არა მარტო რესტორნების ხეების გადააქვთ? აი, ხო, ეს დიდი კორპორაცია, ყველა ხელისუფლების ამხანაგი. გასაგებია და სავაჭრო ცენტრი, ესე იგი იქ მაღაზიებიც გაიხსნება თუ რა, როგორ სავარაუდოდ შენობა არის, მაინტერესებს არა ერთი შენობა თუ რამდენიმე შენობა? შენობა არის საშინელი, აქ დავიწყოთ. ან ვიზუალურადაც კი წარმოადგენთ უხარისხო კიჩია, შეიძლება თქვა რაღაც ქართული ელემენტები და შუშა და სრული აბსურდი. მოკლედ პროექტი რომ ნახე, პრინციპში ვერ მიხვდი სად უნდა გაიხსნას მაღაზიები, იმიტომ რომ პირველ სართულზე არის 1600 კვადრატული მეტრის სივრცე, სადაც უნდა იყოს საკონცერტო დარბაზი და რესტორანი. ქვედა სართულზეც მითითებულია რომ ეს უნდა იყოს სადღაც 400 სარდაფში, ანუ 400 კვადრატული მეტრი და იქაც უნდა იყოს საკონცერტო დარბაზი და რესტორანი. სულ არის სამსართულიანი. სუ პრინციპში ყველა სართულზე ხვდებით აი რესტორან და რაღაც საკონცერტო დარბაზის. ეს პრეზენტაცია სად მოეწყო? ეს მოეწყო იმ ტერიტორიაზე, სადაც დავესწარით და თქვენ იცოდით რომ ეს პრეზენტაცია? კი, ჩვენ იცოდით და ძალიან არ გველოდით. და სასტონებით მიხოდით? არა, სასტონებით არ მივედი, ჯერ პრინციპში ჯერ კონფრონტაციაში შესვლა ჩვენი мотиваცია არ არის, ჩვენ გვინდა რომ ტერიტორიაზე არაშენდეს და პრინციპში დაახლოებით იგივე პრეცედენტი გავიმეორეთ, რაც მოხდა ვაკის პარკში, ხო, როდესაც ძალიან დიდი ტალღა აგორდა პროტესტის. ჩვენ გვინდა რომ ესე მოხდეს, რომ რა შეუძლია ინვესტორს გააკეთოს, აი რა შეიძლება გააკეთოს მერიამ პირველ რიგში. მერიამ და გააკეთოს ისაც გააკეთა. ინვესტორმა გადაიხადა ფული, ფაქტია. ადგილ მონაცვლეობა, ეს ერთი და მეორე გამოსყიდვა. ანუ სახელმწიფომ გადაიხადოს თანხა და კომპენსაცია და ეს ტერიტორია გახდეს საჯარო, რაც უნდა მოხდეს და ერთადერთი ნორმალური, ერთადერთი სწორი გამოსავალი, რაც აი ეხა საშინელი შენობა დგას. გამოსავალი იქნება ამ შენობის დემონტაჟი და ის შეერთება მთლიანად პარკისთვის. და იქ ხეების დარგვა და ბუნებრივი სივრცის დაბრუნება. დიახ, 14 სახეობა მცენარე არის ამ პარკში, ტყეში, რომელიც წითელ წინგშია შეტანილიო, აქ ახლა წავიკითხე ეს და მართლა ძალიან მდიდარი ეკოსისტემა. მართლა ტყე გვაქვს? კი, ეს არის ნამდვილი ტყე, სადაც ბილიკები არ არის, ასე ვთქვათ, ქვაფენილი არ არის, სადაც განათებაც კი არ არის, ვთქვათ, ღამი. ანუ ეს არის ისე დარჩენილი ბუნებრივად მართლა. და ეს არის მასში, ეს არის უნიკალურობა, რომ ეს არ არის ესე ზედმეტად მოვლილი, იმიტომ რომ ჩვენ ტყე პარკებს ნაკლებად, ანუ ჩვენ პარკებს თბილისის ტერიტორიაზე აქვთ ეს ზედმეტად მოვლილობა ბჭყალებში, რომ ყველაფერი არის ქვაფენილით მოფენილი პარკში და მწვანე ზონა, სადაც უნდა წამოწვეთ წესით და იქ პიკნიკი მოწყვეს, თი არ არის. სხვა შორის ვაკის პარკში აი საპროტესტო აქციები გამახსენეთ და აქაც მე მინდა უთხრა ჩვენს რადიოსმენელს, რომ აქ მარტო რესტორანზე ხო არ იქნება ლაპალაკი, იქ რესტორანს გზა დაჭირდება და გათვლილი არის მანქანების სადგომი 2000 ადამიანზე. 2000 ანუ წარმოედგინეთ 2000 ადამიანი რომ ამ ტერიტორიაზე იმოწნავს, სანტრანსპორტო სისტემას რა დაემართება? აღმაშენებლის ხეივანში, რომელიც არის თბილისიდან გამავალი გზა, ხო? დიახ, დიახ. გაიჭადება იქაურობა. ახლა უთხრათ რადიოსმენელს რას აპირებთ და ძალიან საინტერესო აქცია გაქვთ ჩაფიქრებული, როგორც ვიცი, რომელიც 14 ივლისში გამოაცხადე, მაგრამ 13 ივლისს იწყებთ მუშაობას, ხო? მოკლედ, იქით გამომდინარე, რომ ესეთი ამბავი ხდება ჩვენთანაც, გადაწყვიტეთ რომ ამათ რაიმე ფორმით უპასუხოთ და მეპირადად არ ვარ დიღმილი, თუმცა ეს მარტო დიღმს არ ეხება, ეს ეხება მთლიანად ქალაქს, რომ ჯანსაღისივრცე შენარჩუნდეს. ამიტომ ჩვენ ერთის ხრი მოგვართ აი მეგობრების გაერთიანება პრინციპში, რომელსაც Facebook-ზე ჯგუფი გააკეთეს დავიცვათ დიღმის ტყე, რომლებიც არიან დიღმელები და გთხოვთ უბრალოდ დახმარება და ჩვენ მაქსიმალურად ვეხმარებით, ვაპირებთ გავაკეთოთ
გარკვეული ტიპის აქცია, თუმცა ეს არ იქნება ტრადიციული აქცია, რაღაც ბევრი სპიკერით და მიკროფონებით ხელში. 13 ივლისს ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ მინი ლაშქრობა, ასე რომ ვთქვათ, კემპინგი, მივიტანოთ იქ ტყეში კარვები და ღამე დავიძინოთ იქ, გავაკეთოთ რაღაც. იმედია მოგცემენ უფლებას. თუ ეს კერძო ტერიტორიაო, მაგრამ ხო, სხვა ჩვენს პლანებს გვაქვს მაგის გამოცდილება, სამწუხაროდ ძალიან სასაცილო. დედანის პარკში ქონდა მწვანე ფესტივალი, რა დროსაც 2016 წელს, რადოსაც იქნა დაგვედგა სცენა იმ მწვანე ზონა, სადაც არის. როცა სცენა დაედგა, ვიღაცაებმა მოვიდნენ და გვითხრეს, რომ აქ სცენა არ უნდა დადგათ, იმიტომ რომ ეს არის კერძო საკუთრება. კი. ესეც პარადოქსო სახელმწიფო. ჩვენ დედანის პარკში ინტერვიუს ჩაწერა გვინდოდა და ინტერვიუს ჩაწერაც კი, უფლებაც კი, სანამ უფლება არ ავიღეთ, ხო, გვითხრეს, რომ ეს კერძო საკუთრებაა და არ შეიძლება. და თავად აქციას რაც შეეხება. აქცია კვირას გამო. კვირას ჩვენ ვიქნებით ფელი დღის განმავლობაში იქ. როგორც ახსენე, ეს ტრადიციული აქცია ბევრი სპიკერით და ბევრი ესეთ ხმაურიანი გამოსვლით ნაკლებად იქნება. უბრალოდ რეალურად ის რაც არის საჯარო სივრცე, რითიც რისთვისაც ვიყენებთ ასვენებისთვის, საკითხავად, ამოსაწოლად, პიკნიკისთვის, ბავშვების მისაყვანად. აბოლოდ ერთ დღეს ვიტყვით, რომ ეს პოლიტიკური აქტია, იმიტომ რომ საჯარო სივრცე ეს არის პოლიტიკური მოვლენა. და ამიტომ მივცევთ ამაც პოლიტიკურ შინაარს, რომ იმ არ გვინდა რომ ამ ადგილას ჩაიდგას შენობები. დავიცვათ ის რაც ჩვენია. კი, საჯარო სივრცე გვეკუთვნის ჩვენ ხალხს და სახელმწიფო ვალდებულია რომ ხალხის მხარეს იდგეს და არა ინდივიდების, კერძო ბიზნეს ინტერესების მხარეს. გიორგი, ვრცელდება 14 ივლისამდე ჯერ კიდევ არის დრო, ვრცელდება პეტიცია, ხო? რამდენადაც ვიცი და ყოველას შეგიძლიათ მოაწეროთ ხელი ეს პეტიცია Facebook-შია. ეს გახლავთ manifest-ში, პრინციპში იურიდიული ძალა ამ პეტიციას არ აქვს, მაგრამ იმის დასაფიქსირებელთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანს გსურს, რომ თბილისში შემორჩეს უკანასკნელი მართლა ტყე, გავაგებინოთ ჩვენს ხელისუფლებას. დიახ, ეს ახალგაზრდა მწვანეების გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. ეს შეგიძლიათ ნახოთ ახალგაზრდა მწვანეების გვერდზე, შეგიძლიათ ნახოთ დაიცავი დიღმის ტყე პარკის გვერდზეც და შემოგვერდეთ 14 ივლისს და ერთად გავატაროთ კვირა დღე. 1444 ხელმოწერა საჭირო ამ მომენტისთვის და იმედია იაქტიურებს ჩვენი რადიომსმენელი პირველ რიგში ალბათ დიღმის დიღომში მსხოვრებლები მათ ინტერესებშია ეს. დიახ, და მათ საინტერესო ესაა ის რომ ძალიან ბევრმა არის ის დიღომში რომ ეს შენდება, ანუ კონსპირაციულად ჩუმად გააკეთეს. ვაკის პარკში სასახტებოდა. დიახ. არმო იქ დღეში რომ ვიარეთ, კითხეთ ხალხს, იცოდნენ თუ არა, რომ აი ხა ამ ადგილიდან რამდენიმე მეტრში ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა, ძალიან დიდი ხმაური და ჩაედგება გიგანტური შენობა. არიცოდნენ უბრალოდ. ინტერნეტში არის ამ შენობის პროექტი, ხო? დიახ, არის ინტერნეტში ამ შენობის პროექტი. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი. 14 ივლისამდე კიდევ არის ერთი კვირა. კიდევ ვიმეორებ, ჩვენს რადიომსმენელს შეუძლია შეუერთდეს ესაი ამ პეტიციას, რომელიც ვრცელდება ინტერნეტში. და უნდა დავამშვიდობ ჩვენს სტუმარს, გიორგი ფსქიალაძეს, ახალგაზრდა მწვანეებს მადლობა. გოჩა ლეჟავა იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მეორე შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. Thank you.